საქართველოში ჯაზ, ჯაზურ მუსიკას არაზრუს არაგლა თაყვანისმცემლები იყვნენ როგორც პროფესიონალები, მათ შორის ისე არაპროფესიონალები და სწორედ ერთ-ერთ ასეთ ჯგუფთან არის ჩვენი კოლეგა თაკო ასათიან, რომელიც მათთან ერთად ჩაგვერთვება. თაკო, სალამი. მოგესალმებით, დიახ, გადავწყვიტე რომ დილიდან კარგი განწყობა შეგექმნათ და ვესტუმრე ორ მეგობარს, რომლებმაც სულ ცოტა ხნის წინ მუსიკალური ჯგუფი Art Face შექმნეს და შეიძლება თამამად ითქვას, რომ მათი პრეზენტაცია სწორედ დღეს ჩვენი დილის გადაცემაში მოხდება. მინდა გითხრათ, რომ ბიჭები ძირითადად ქართულ სიმღერებს მღერიან და მათი რეპერტუარი არის ძალიან მრავალფეროვანი. გაიცანით გიორგი პაპკიაური და ირაკლი ფერცულიანი. დილომშვიდობისო. არ ხართ არც ერთი მუსიკოსები? არა. რომ გითხრათ თქვენი ჯგუფის შექმნის ისტორია? რა ვიცი, ჩვენში ძალიან დიდი დოზით არის ალბათ ეს მუსიკა და გადავწყვეტეთ რაღაც ახალი და საინტერესო შეგვექმნა და რა ვიცი, მგონი გამოგვდის ჯერ დასაწყისში ვარ, რაღაც ბენდის ამბავსაც ვაგვარებთ და მგონი რაღაც კაი გამოდის. ძალიან კარგი. მაყურებელს რომ უთხრათ თქვენი მიმდინარეობის შესახებ, თქვენი სიმღერები არის მრავალფეროვნებით ახსავსე, ასე ვთქვათ, და მოულოდნელობებით ახსავსე. ეს არის ჯაზ რელაქსი, რაც საქართველოში პრინციპში არ არის. ანუ ოღონდ ქართულ ენაზე გვაქვს ასე ანუ ტექსტი გვაქვს ძველი სიმღერებიდან, აი შხნელების მაგალითად აღებული და რაღაც ახალს ვაკეთებთ, მაგრამ გვაქვს ასევე ჩვენი ტექსტები დაწერილი და ვქმნით ახალ სიმღერებს. ძალიან საინტერესო, მე წარმატებებს გისურვებთ. გითხარით ჩვენთვის რას შეასრულებთ დღეს? ჩვენთვის დღეს აივანზე შევასრულებთ გარეთ ისევ წვიმს ახალს, იმპროვიზაცია. ჩვენი თემა არის იმპროვიზაცია და რა ვიცი, იმედია მოგეწონებათ. იმედია მოგეწონება. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მე მაყურებელს დავემშვიდობები. გაიცანით, იცნობდეთ ჯგუფს Art Face. დროებით.